სურაღაც ხდება პატარა ქალაქში ხან დღისით ხან ღამით ხან მზეში და ხან კარში მალე ხომ იცი რომ მიდის და აღარ იცის დრო ახელ თვალებს სინანულს რომ მერე გვიან ხდები რომ ის იყო ვინც გიყვარს ის იყო ვინც გახსოვს ის იყო შენ დაგეგმე ბიჭო ეს ყველაფერი. გოგა, სხვა გზა არ მქონდა, მართლა. მორჩით ახლა ბაზარს და მაყუთი ჩაავაგეთ, მიდი. სწრაფად. ერთად თუ ვიყავით, ჩემგან რა გაგინდოდათ. ხო იცოდით რომ მე არაფერ შუაში არ ვიყავი არა? ფული ხო იპოვე ბიჭო? გოგა, ფული ჩაავაგე. სწრაფად ბიჭო, მაყუთი ჩაავაგე, თორე გაგასხმევინე ხო თუ. შენ როგორი ახალი ყოფილხარ ბიჭო? ბიჭო, სხვა გზა არ მქონდა მეთქი გოგა. მე გამწირე არა? ოჩი და მაყუთი ჩაავაგე შენი. ეხლა მე მომკლავთ ამ ფულს, გაიყოფთ ძმურად თუ როგორაა თქვენი საქმე, ა? არა. არ გავიყოფთ. შემდეგი შენ იქნები. დავაი ხა სწრაფად, ჩაავაგე. სწრაფად! სწრაფად ბიჭო. სწრაფად, თორე გაგასხმევინე ტუნი, სწრაფად! ეკა სამელდა, ეკა, სად არის ეკა? სად არის ჩემი ძმა? ვერ დამშვიდდები, სად არის ჩემი ძმა? მქონდათ რაიმე ინფორმაცია რომ თქვენი ძმას ვინმე? არაფერი ინფორმაცია არ მქონდა, იმიტომ რომ შენ მითხარი და ყველაფერი დამთავრდა. დამშვიდი. ისი გვამები ეკა, კარგად არის? კი, კარგად არის, გოგა, კარგად არის. განყოფილებაშია გადაყვანილი. კარგი. ეს ვისი გვამებია მითხარით? დაწყნარდი, წინასწარი ინფორმაციით ვერაფერს ვერ გეტყვით, ალბათ ხანხის გამოძალვასთან ჰქონდა საქმე. ორი კაცია გარდაცვლილი, ყველაფერს შაკითხვის შემდეგ გეტყვით, დაწყნარდი, დამშვიდი. ეს ვისი გვამებია? ჯერ ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ სავარაუდოდ ის თავს იცავდა, ასე რომ გოგა სად არის? განყოფილებაშია, წადით განყოფილებაში, ეკა, მომისმინე შენ ახლა იმას ძალიან ჭირდები და სხვათა შორის ადვოკატიც დაჭირდება და წადით, წაიყვანე, წადით. წამო ღმერთო რატო არ დამთავრდა? წამოდი. ეკი მაგაც მარიცი რომ დილით უზმოზე ყავასთან წამის დალევა არ შეიძლება.
პაციენტების რიგი რო გედგება და თავი გაგისკდება, მე გამიგებ. ეხა მოხვედი? 1 საათის წინ. აღონ გეხვეწები ახლა შენ წერდა მიწყო. არაფერს არ დაგიწყებ. უბრალოდ ვისთანაც გინდა, სადაც გინდა, იმასთან შეგიძლია დაისვენო. მაგრამ ისეთი დრო უნდა არჩიო, როცა არ მუშაობ. 24-7 რომ მუშაობ, ეგეთი დრო არ არსებობს. დედა შენი მაინც შეიცოდე. მთელი ღამე არ ძინებია, წნევა ქონდა. ძლივ ჩაეძინა ეხლა. 2 წლის ხო აღარ ვარ, დივანზე ხალათით მელოდებოდეს, რა არის? დედა შენია, არ იცნობ, ნერვიულობს. კარგი რა, კარგად ვარ ძლივს. გოგოს ამბავია. რა მნიშვნელობა აქვს ეს ამბავია? იკმარეთ რა უბრალოდ რომ კარგად ვარ, რა შეიძლება? ხوار და გავიწყოთ რა ამბი და მომიწია გამოსვლა. სხვადასხვა დედაჩინო კონფლიქტები დაიწყო. დედა შენს ნურევი მაშინ რა ჩენ დაგემართა. მაშინ თქვენც ნუ ჩაერევით ჩემს ცხოვრებაში. ნიკა, მამა. არ გეწყინოს რა. აი გეყოლება შვილი და მე მიხვდები. არ ჩემ გეწყინოს, თავი მткиვა მართლა, გადავიდე და წავალ. ოღონდ შენ. ძალიან საყვარელი არის ხო? მაგალითად არ გინახავს? თან ახე როგორ გიყურებდა ძალის პატრონი? ეგონა რომ ბოს მოიტაცებდი ძალს. ისა ხო ეგ მეც შევამჩნია სხვადასხვა, მაგრამ რა გინდა? მე ხო გიჟის სახელი მაქვს ისედაც რა. ხოლმე ჩემი გიჟი ვარ შენ. ჩემი ბავშვები მოვიდნენ. ვა, ვაგი. აუ ფრასუნებია? ვიცი რისი სუნია? ბებია ჩემი აკეთებდა ბავშვობაში რაღაცა ღვეზელებს. არა, მე გეტყვი ეს ისი სუნია. მოიცა. ვაშლის ნამცხვარი. მაგარი ვარ. კი. მაგრად. კარგი იყო გასეირნება? აუ ძალიან. ძალიან მაგარი იყო. ძალიან. 3 წრე დამარტყმები და ბოლოს კიდევ ჩავიკეცე, აი მაგარი. შენ მეგონი ბერდები ხო ნონა? დაშებოდა ეცილანი, ყველა ძახთან საერთოდ ჩერდებოდა და ეფინებოდა. აი ვერაფრით ვერ დავითანხმე, რომ ერთი პატარა საყვარელი ძაღლი მოვიყვანოთ. აი რა მოხდება მართლა მოხდება? ძალიან უნდა და ბავშვობაში. მაგრამ ბეწზე გაქვს ალერგია. ხო გახსოვს? ბეწზე. როგორ არ მოხსოვს? და ბოლოს შემრაცხე ძაღლთ მოძულით. აუ ძალიან დამრეელია. რეალი იქნება, ვარა იქნება. დედა რა კარგია, როგორ მიხარია ესე როცა ხართ ხოლმე რა, შვიდად და წყნარად. წავლები გიყიდე. ხო, იყიდე. დანიშნულებაც აქ არის. და ხვალ დავისვათ დალევოს. არ ვიცი, გადავკონტროლებ იცოდი. შემაშინა. აუ. თქვენც უნდა წამოხვიდეთ ხოლმე ჩვენთან ერთად სასეირნოდ ხოლბატონო ლალი. მე წავედი სახლში, მორჩა. ლალი. ჰა? ოჩხ. ოჩხ. კარგი გოგო ხარ. აუცილებლად და მე ძალიან მინდა სეირნობა. რა იყო რა სახეა, კარგინდა? რა სახე მაქვს? ისედაც სულ ჩვენთან ერთად არის და არ შეიძლება ცოლთან ერთად უგავისეირნო ხოლმე მარტო? აი რა. როგორ არა აუცილებელია რომ გაისეირნო? მარტო. რა ვიცი, ბუნებრივი ამბავი. მაგრამ ეჭვიანობ. ხო, ეჭვიანობ, ხო? შუაშია ხალხი. ეჭვიანი მოგიგეთ. შუაშია, ეჭვიან ბუნებრივი ამბავი. კი. აი, ხო, ცოტა შეჭია. აჰა, მოვიგეთ. ვაიმე, ჩაი დამავიწყდა, მე ცოტა გისხოთ. კარგად ხარ? კი. რა გინდა რას მეჩ დაგიშავე რამე? გამშვიდი, კარგად არის ყველაფერი. ხო, ეგრე გვეგონა მაშინაც. არა, ახლა ნამდვილად ყველაფერი მოგვარებულია. და რა მოხდა? არ გაბრაზდა შენ ვერაფერს ვერ გეტყოდი, იმიტომ რომ შენი მოკლითაც მე მქრებოდი. ჩემი?
ყველა არა მარტო შენი. ყველას, მთელი ოჯახს. არია ყველაფერი დასრულდა. და როგორ გამოუშვეს? მოკლედ, მე და ბალუს რაღაცა ფულს გთხოვდნენ და მე გამახსენდა ის გარაჟი, სადაც მე და ხიჭვი ვიყავით ერთხელ. სადაც მალავდა ხოლმე რაღაცებს. და მე და ბალუ რო წავედით ამ გარაჟის სანახავად, ეს ფული მართლა ვიპოვეთ. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ბალუ ამ ტიპთან იყო შეკრული და დამაყენა თავზე. ღმერთო ჩემო. მერე იმ ტიპმა ესროლა ბალუს და ჩხუბის დროს იარაღი გავარდა და მოხვდა ამ ტიპს. თავს იცავდა. ამიტომაც საქმე არ აღწრულა. გაგიჟდება დედა ჩემი. ლაითად მოუყვები. როგორ მოიყოლება ეს ამბავი ლაითად, ხო ვერ მეტყვი? ეხლა კარგად დაიმახსოვრე, რასაც გეტყვი. რაც არ უნდა მოხდეს შენ ცხოვრებაში. პირველი უნდა მითხრა მე. გასაგებია? კი. პირდები? მართლა აღშიოს. მოგეწონა მამიკო ფილმი? კი, მაგრამ ვერ მივხვდი. რატომ გაანადგურეს ის ვარსკვლავი და რატომ არ აუხდინეს სხვა სურვილი? ვაი ბიჭ, ჩემო სიყვარულო, როგორი კეთილი ხარ. მამიკო. ეგ იმიტომ ვანახეს ეგრემო. ჩვენ თვითონ შეგვიძლია სურვილების ახდენა, ჩვენი ოცნებებისკენ სწრაფვა და ასე შემდეგ. ხო, ეგ ვიცი. შენ გაქვს რამე ოცნება? ერთი კი, მაგრამ შენ მეორეს გეტყვი. პირველს რატო არ მეტყვი? პირველი შენ და დედას გეხებათ და მაგიტო. კარგი, მაშინ მეორეც მითხარი. მინდა ცნობილი მოჭადრაკე ვიყო, მსოფლიოს გარშემო მოგზაურობდე და ტურნირებში ვიმარჯვებდე. ეგ რო სამი ოცნება გამოდის მა? კი, მაგრამ ერთად ერთი დიდი ოცნება არ გამოდის? კი, ჩემო სიყვარულო. აუცილებლად აგიხდება მამიკო. თავარია ბევრი იშრომა, ხო იცი? მოგზაურობაზე გამახსენდა